წავიკითხავ აბაკუმის წიგნის პირველი თავიდან. აბაკუმი ამბობს: როდემდის უნდა ვითხოვდე შველას უფალო და არისმენდე, შემოგჩიოდე ძალადობის გამო და არ მშველოდე. რისთვის მაყურებინებ სიცრუეს და მახილვინებ სიავეს? განაუკუნისიდან არა ხარ? უფალო ჩემო, ღმერთო, ჩემო წმინდავ, არ დავიხოცებით. აბაკუმი წინასწარმეტყველია. ის ხედავს, რომ ყველაფერი ცუდად არის მის საზოგადოებაში, ყველაფერი ცუდად არის მის კულტურაში. ის ხედავს, რომ თავისი ხალხი მორალური და სოციალური გადაგვარების გზაზეა. ამას ემატება ისიც, რომ მტერი უპირებს ისრაელს თავდასხმას. ის მხოლოდ უბედურებას ხედავს და ღმერთს ეწუწუნება ამის შესახებ. შემდეგ კი სხვა რამეს ვხედავთ მის სიტყვებში. უპირველეს ყოვლისა, მინდა ერთი რამ დაინახოთ. აბაკუმი ამბობს: რისთვის მაყურებინებ სიცრუეს და მახილვინებ სიავეს? როდემდის უნდა ვითხოვდე შველას უფალო და არისმენდე? ფაქტობრივად, აბაკუმი ამბობს: ყველაფერი ცუდად არის და შენ არაფერს აკეთებ, ღმერთო. ასევე ამბობს: რატომ ხვდა წილად ამ ბოროტების შუა გულში ყოფნა? მამა ჩემის და პაპა ჩემის დროს ყველაფერი გაცილებით უკეთესად იყო. რატომ მე? აბაკუმი შეღაღადებს ღმერთს. მეორე მხრივის ასევე ამბობს: ჩემო ღმერთო, ჩემო წმინდა, არ დავიხოცებით. აბაკუმთან დაკავშირებით მომწონს ის, რომ ის უჩვეულოდ გულწრფელია. ძველი აღთქმის ერთ-ერთი კომენტატორი წერს: როცა აბაკუმი ამბობს: განაუკუნისიდან არ ხარ უფალო, ებრაულად ეს შეურაცხყოფას ნიშნავს. ამით ის ამბობს: მე მეგონა უსასრულო იყავი, მეგონა უსასრულოდ კეთილი და ბრძენი იყავი. როგორ დაუშვი ეს ყველაფერი? ასეთი მიმართვა შეურაცხმყოფელია. ერთი მხრივ, აბაკუმი გამაოგნებლად ზუსტად გამოხატავს ემოციებს, მაგრამ მეორე მხრივ ამბობს: ჩემო ღმერთო, ჩემო წმინდა, არ დავიხოცებით. მინდა კარგად დაგანახოთ საკითხი. აბაკუმი გაცილებით უფრო გულწრფელია, ვიდრე რელიგიურ ადამიანთა უმრავლესობა. რელიგიური ადამიანები ფიქრობენ: მე ასე ვერ შევღაღადებ ღმერთს, ვერ დავიწყებ გოდებას, ვერ გამოვხატავ ჩემს ბრას და უბედურებას ღმერთის მიმართ. მე უნდა კეთილი ვიყო, პატივისცემა გამოვიჩინო. აბაკუმი უფრო გულწრფელია მათთან შედარებით და გაცილებით უფრო ერთგული საერო პიროვნებებთან შედარებით. ვერავით არ მითითებას ვერ ვხედავ იმასთან დაკავშირებით, თითქოს ის ამბობდეს: არა, არ ვაპირებ ღმერთს მივენდო. ის ამბობს: არა, ჩემო ღმერთო, ჩემო წმინდავ, არ დავიხოცებით. ისეთ დროს, როგორიც ახლა, გულწრფელობა გვჭირდება. ვერ ვიტყვით: ო, უფალი მოქმედებს, დარწმუნებული ვარ, ის კარგ რაღაცებს აკეთებს და ეს ყველას გაგვაძლიერებს. არა, მოდით ვაღიაროთ, რომ არის ტრაგედია, არის სიკვდილი, არის ხანგრძლივი ტკივილი. მოდით ემოციურად რეალისტურნი ვიყოთ აბაკუმის მსგავსად. მაგრამ მეორე მხრივ, არავის მივცეთ იმის უფლება, რომ თქვას: არ შემიძლია ასეთი ღმერთის ვირწმუნო. აბაკუმი გაცილებით უფრო ერთგულია ურწმუნო ადამიანებთან შედარებით და გაცილებით უფრო გულწრფელი, ვიდრე რელიგიური ადამიანები არიან. ის კარგი მაგალითია ჩვენთვის. და როცა ის ამბობს: რატომ უნდა ვიყო ასეთი ცუდი დროის მომსწრე, მახსენდება ფროდო ბეჭდების მბრძანებლიდან. ის გენდალფს ეუბნება: მეტავეს ჩემს დროს არ მომხდარიყო. გენდალფი კი მიუგებს: ასე ამბობს ყველა, ვისაც მსგავს დროში უწევს ცხოვრება. თუმცა ეს მათი გადასაწყვეტი არ არის. ჩვენ მხოლოდ იმის გადაწყვეტა შეგვილია, როგორ გამოვიყენოთ დრო, რომელიც მოგვეცა. სწორედ ასე იქცევა აბაკუმი და ჩვენც ასე უნდა ვიქცეოდეთ. მართლაც საინტერესოა, რომ ბიბლიაში ბევრგან მკითხულობთ იმის შესახებ, თუ როგორ იწვევს ღმერთი თავის შვილებს, რათა მათ კითხვები დაუსვან მას, შეეჭიდონ მას, დაეჭუდნენ კიდეც თომას მსგავსად. მსოფლიოს რელიგიებს თუ გადავხედავთ, ეს საკმაოდ უნიკალური მოვლენაა. ანუ ის, რომ ღმერთი ერთგულ მორწმუნეებს ნებას აძლევს და უფრო მეტიც, უბიძგებს კითხვების დასმისკენ. ნაცვლად იმისა, რომ მორწმუნეები მხოლოდ იმას ამბობდნენ, წამს, რომ ყველაფერი კარგია, რასაც აკეთებ. შენი აზრით, რატომ არის ასე? ეს ძალიან კარგი კითხვაა. პასუხი მყისვე არ მოდის თავში, მაგრამ რამდენიმე რამის თქმა კი მინდა. პირველი, ბიბლიის ბევრი მთავარი პერსონაჟი, მაგალითად იერემია, ღმერთს მატყუარა, დამშრალ
ღელეს უწოდებს. ანუ ღელეს, სადაც ის წყალს მოელის, მაგრამ მშრალია. ასევე გავიხსენოთ იობი. აბაკუმზე ვისაუბრეთ. იაკობი პირდაპირ შეეჭიდა ღმერთს. თომა ასევე. დიახ, თომა. და ის მოწაფეები, რომლებმაც იესოს ამაღლებისას ეჭვი გამოთქვეს. დიახ. სწორედ ასეა. ერთი რამ მართალია. ჩვენ არაფერს ვიგონებთ. ეს ყველაფერი ნამდვილად მოხდა. სადაც რწმენის მამამთავრები ღმერთის მიმართ ეჭვს გამოხატავენ და მას წყენით მიმართავენ. მეორე ეს შესაძლებელია, რადგან ჩვენი ღმერთი მადლის ღმერთია. როცა აბაკუმი ამბობს, ღმერთო ჩემო, ჩემო წმინდავ, არ დავიხოცებით. ეს აღთქმის ენაა, ცეცხლმოდებული ბუჩქის შუაგულში გამოცხადებისას. ღმერთმა საკუთარ თავს მხოლოდ ელოჰიმ კი არ უწოდა, არამედ უთხრა მოსეს: თქვენ იქნებით ჩემი ხალხი და მე ვიქნები თქვენი ღმერთი. ეს დიდი სიახლოვის გამომხატველი ენაა. მე შემიძლია გითხრა: შენ ჩემი კესი ხარ, მე შენი ტიმი ვარ, მაგრამ სხვას არავის აქვს ჩვენთვის ამის თქმის უფლება. ამრიგად ეს არის მადლის, ურთიერთობის ენა, და შესაბამისად იმის გამო, რომ ღმერთი მადლის ღმერთია, იმის გამო, რომ ის ამბობს: მე ჩემი ხალხის ერთგული ვარ, არა იმიტომ, რომ ისინი ძალიან კარგები არიან, ან ყველაფერს სწორად ამბობენ, მე მათი ღმერთი ვარ, რადგან მადლის ღმერთი ვარ. და ვფიქრობ, რომ არც ერთ სხვა რელიგიას არ შეუძლია ღმერთის ასე წარმოჩენა, ასეთი ღმერთის შემოთავაზება ჩვენთვის.